Teli dris ganmavlobashi sheperkhebuli iqo mozraoba sarpis sabajoze. Rogorc gairkva, rogorc mokhalakhebis, aseve avtomobilebis gadaadgilebis shezghlvis mizezi turkum khares arsebuli programuli kharvezia. Aghmoiphkhva tu ara problema da ravitareba am droistvis sarpis sabajoze temaze saubars pirdapir etershi Mariam Khabazi ganagzobs. Diagh Georgi, Androidistvis sarpis sabajo gamshepunktze mozraoba natsilobrivi aghdgenilia shemosavlobis samsakhuris informatsiit. Sazghvarze gadaadgileba srulad uakhloes saatebshi aghdgeba. Ამ ეტაპზე მოძრაობა შეიძლება თქვას რომ გარკვეულწილად აღდგენილია, თუმცა ძალიან მცირე რაოდენობის გატარებას უზრუნველყოფს შეჯერობით თურქული მხარე. Პრობლემა რის გამო შეზღუდვა შეიქმნა, როგორც თურქი ნაბაჟები აცხადებენ, განპირობებული იყო საბაჟო სისტემაში მათთან თურქულ მხარეს სისტემაში წარმოქმნილი ტექნიკური ხარვეზების გამო. ისინი ცდილობენ აღმოფხვან ეს ტექნიკური ხარვეზები. Მთელი დღის განმავლობაში საქართველოდან სარფის საბაჟოზე გადაადგილება შეფერხებული იყო როგორც ქვეითებისთვის, ასევე მსუბუქი და სატვირთო ავტომობილებისთვის. თურქეთიდან საქართველოში მხოლოდ სატვირთო ავტომობილები შემოდიოდა. მიზეზად თურქულმა მხარემ შექმნილი პროგრამული ხარვეზი დაასახელა, რომლის გამოსწორებაც მეზობელმა ქვეყანამ ამდრომდე ვერ შეძლო. დილის 600 მერე აქ ვარ ხალხი. და მიზას არ გაუნადგურებს. ვინ არ ამომე მიზას, არც კიდე, არც კიდე. უშვებენ თურქებს იქით, ჩვენ არ გუშვებენ. რა ხდება? ვიზა მივიდა მე დამავგებიგოთ. არ უშვებენ ქართულ ნომრებს. თურქები ჩვეულებრივად გადიოდა. მე თქვენს რომ საერთოდ აღარავის არ უშვებენ, ანუ სისტემა არ არის ქსელი. იმის გამო რომ მოქალაქეებს ნეიტრალური ზონიდან უკან დაბრუნება უწევდათ, დილიდან სარფის საბაჟო გამშვები პუნქტი ჩაკეტა ქართულმა მხარემაც. დღევანდელ ველოდებით და არ ვიცით რატო არ გუშვებენ. არავინმა არ იცის, არც პოლიციამ იცის, არც არავინმა არ იცის. ბათუმში თურქეთის კონსული ამბობს, რომ შეფერხებები თურქეთს ქვეყნის მასშტაბით ყოლა გამტარ პუნქტს აქვს. იასინ თემისქანის ინფორმაციით, ხარვეზი გუშინ დაფიქსირდა და მის გამოსასწორებლად სპეციალისტები ყველაფერს აკეთებენ. ტექნიკური ხარვეზი გუშინ დაახლოებით 7 საათისთვის შეიქმნა. პრობლემა მხოლოდ სარფის გამშვეპუნქტზე არ არის. ჩვენ აქტიურად მუშაობთ სისტემის გამოსასწორებლად, რათა დროულად მოხდეს პრობლემის აღმოფხვრა. არსებულ სიტუაციას გამოეხმაურა აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ზურაბ პატარაძე ამბობს, რომ პრობლემის აღმოსაფრთხოლად მხარეები აქტიურად მუშაობენ. ჩვენ ხელთ არსებული ინფორმაციით თურქეთის მხარეს არსებობს ტექნიკური პრობლემა. მე ვფიქრობ უახლოეს პერიოდში და ჩვენ ხელთ არსებული ინფორმაციით უახლოეს პერიოდში ეს პრობლემა გადაწყდება და გადაადგილება მოხდება თავისუფლად ჩვენი მოქალაქეების. აქვე გეტყვით, რომ სარფის საბაჟო გამშვეპუნქტზე გადაადგილება გამთენიისას შეფერხდა. გიორგი? მადლობა მარიამ, ეს მარიამ ხაბაზი იყო.